მოგესალმებით. ყველას. აი ახლა უნდა გაჩვენოთ, დღეს დაიწყო გამოჩეკვა. ამან. რა საყვარლები არიან ბიჭო? ა? ერთი უყურე, რა საყვარლები არიან? ა? როგორი საყვარლები ხართ ბიჭო? აგარია. დაიწყო გამოჩეკვა. მაგარია, იქ მყავს კიდე. და ჯენილი მეორე. ის ჯერ მალე დაიწყებს ისიც. აქ ეს კროხონი ამყავს. რაო, ჩემი სულელი. რაო. იმას ქვია გლორიაი. იქ რო არის გლორიაი. ამას ქვია ნარგიზაი. რაგინა ბიჭო, ჰა? რაგინა შენე, რაგინა შეკათამო შენე. რაგინა. წეღან შევამჩნე, ასე მალე აიხლა ნაჭუჭები უნდა გამოვაცალო. და ასე მალე თუ დაიწყო, არ მიცოდი, ჰო, არ მიგმინო, შეკათამო მე ვარ. არ მიგმინო. ჰო, ჰო, ჰო. ჰო, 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 ჰო. ჰო, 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 ჰო. ნაჭუჭები გამოვიტანოთ, ნაჭუჭები, ჯეჯუნიკა. ნაჭუჭები, ჰო. ო, შესულელო ბავშვო შენ. როგინა? როგინა? ჰო, ჰო, ჰო. ჰო, ჰო. ჰო, როგინა. როგინა ბიჭო, ჰა? ჰო. კარგი, ნახავ დანარჩენს. კარგით. კარგი, აღარ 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 იმას გიზავ. იბატე. ეიქ მყავს ჭუკიც. დღეს გამოვიყვანე გარეთ. ნე? ვანა? ჩემი ჭუკის ჩოჩრები. მოდი ახა, მოდი ჩემი. ჩემი სულელი ბავშვები, სადარიან? სადარიან ბიჭო, სადა? სადარიან, ო? მოდი ახა, საშემძრალ ხართ ბიჭო, სადა? ო, მოით, მოით. ო, ო, წნარად. კარგია. ნამატი. ეს ვირგლები რამხელები გახდნენ ეს? ეი, რამხელები ხართ ბიჭო თქვენ? ეე, რამხელები გახდეთ ეს რამხელები ირია? ეე. შვენიერი. კარგი. შვენიერია. წავიდი ახლა იქ მივხედო რამე არ დაჭყლიტოს. წავით. კარგი, თაბა დროებით. ამ გამოვარჩი ახლა. სულ ყველა გამოსულია. დედა იქითკენ გამიყვანე რომ ამერა გადავიღო. ესენი არიან. ერთი დღე ახლა დაიწყო, ის სველები არიან. ხე, აი ეს სველია. აი. ეჰე. ეჰე. მაგარი კაცები არიან, ბიჭო. მაგარი, რამდენი ხართ? რამდენი ხართ, თქვენ მამაძაღლე? აი სველიც. აი სველი. ეჰე. აჰა. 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 ესენი ახა. აკარიან ესენი ახა. აჰა. აჰა. ეე. მაგრები არიან ბიჭო. მაგრები. აჰა. ეე. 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 რა იყო? ა? ჰა? ჰე. კარგია, ბიჭო, სიცოცხლე. აჰა, რამდენი არ ვიცი. მაგრამ კვერცხი რაც ედო, ყველა არც ერთი არ არის გაფუჭებული. ყველა გამოიტანე. ერთი ცალი გარეთ გადმოაგდო, როდესაც არ მოსწონს ან ვერ არის კარგად, გარეთ გადმოაგდებს ხოლმე იმ კვერცხს. ბუდიდან. აი ჩვენი იხუნიამ. მოგცა ნამატი. რა საყვარელი ხარ ბიჭო? რა საყვარელი ხარ თქვენ мама ძაღლე, თქვენ papa ძაღლება, თქვენ მოსე ძაღლება.
კარგი, ახ მოუშვა დედამისი აქ. მოუშვათ დედამისი აქ. მოუშვათ. აჰა. მოუშვათ ასე. აჰა, შვენიერი. ბიჯო, რა ფერხარდ ბიჯო? აჰა. შვენიერი. კარგია.